რუსეთის ხელისუფლება რუბლის გაუფასურების შესაჩერებლად უკიდურეს ზომებს მიმართავს, თუმცა ამის მიუხედავად ეროვნული ვალუტა ვარდნას განაგრძობს. 1 დოლარის ღირებულება ოფიციალური კურსი თითქმის 68 რუბლია, თუმცა სავალუტო ჯიხურების ტაბლოებზე უკვე დაფიქსირებულია სამნიშნა ციფრი. საფონდო ბირჟებზე ეცემა რუსული კომპანიების აქციების ფასიც, ქვეყნის მოსახლეობა კი პანიკა მოიცვა. Рублис курсит аблоებზე ყოველ წუთს იცვლება. Ამ დროისთვის ეროვნული ბანკის მიერ დაწესებული კურსით 1 დოლარი 67 რუბლი და 80 კაპიკი ღირს. 1 ევრო კი 84 რუბლი და 60 კაპიკი. თუმცა თუ მომხმარებელს უცხოური ვალუტის ყიდვა სურს, მას 1 დოლარში 100 რუბლის გადახდა უწევს, ხოლო 1 ევროში 120-ის. ვიდრე რიგმა მომიწია, სალაროსთან უკვე სხვა კურსი დამხვდა. რიგებია ყველა სავალუტო ჯიხურთან და მაღაზიებში. ხალხი პანიკამ მოიცვა და ფასების მკვეთრი მატების ფონზე პროდუქტს იმარაგებს. ზოგიერთ მაღაზიაში უკვე დახლებით ცარიელია. სანამ ფასები მოიმატებს, ვცდილობთ, რაც გვჭირდება, ყველაფერი ვიყიდოთ. არავინ იცის, რა სიტუაცია იქნება ხვალ. ეს აჟიოტაჟი უნდა შეაჩერონ, მაღაზიებში უკვე რიგებია. ხალხი ყველაფერს ყიდულობს, ჭირდება თუ არა. ასე მარაგიც ამოიწურება და გაუკოტრებს. ეს ყველაფერი მხოლოდ იმას გვაჩვენებს, რომ ამერიკელებს ჩვენი პრეზიდენტის შეცვლა უნდათ. რუბლის გაუფასურება სწორედ დასავლეთის მიერ დაწესებული სანქციების ფონზე დაიწყო. უკრაინის კრიზისის გამო ამოქმედებულმა შეზღუდვებმა რუსეთის ეკონომიკური ზრდა შეაჩერა, გაიზარდა ინფლაციის დონე, ამას დაემატა მსოფლიო ბაზარზე ნავთობის ფასის რეკორდული დაცემაც. ყველანაირად ცდილობენ ჩვენი ქვეყნის გათელვას და მარწუხებში მოქცევას, მაგრამ ამას უნდა გავუძლოთ. მოულოდნელი არ ყოფილა, რადგან ჩვენმა პოლიტიკოსებმა წამოიწყეს თამაში, რომელიც არ უნდა დაიწყოთ. სამწუხაროდ, როგორც ყოველთვის, მხოლოდ ჩვენ, რიგითი ადამიანები, ვზარალდებით. Страдает как обычный народ. Ничего хорошего. Карги араფერია მოსალოდნელი კურსი გააგრძელებს დაცემას და საკმაოდ სწრაფი ტემპებით და კურსთან ერთად გაიზრდება ფასები. რუსეთის ხელისუფლება აღიარებს, რომ მომავალ წელს ქვეყანაში რეცესია იქნება. რუბლის გაუფასურების შესაჩერებლად ხელისუფლება უკვე მიმართა უკიდურეს ზომებს. ეროვნულმა ბანკმა ჯერ საპროცენტო განაკვეთი აწია 10-დან 17%-ამდე. დღეს კი ფინანსთა სამინისტრომ ბაზარზე 7 მილიარდი დოლარის ოდენობის უცხოური ვალუტის ნაშთი გაიტანა, მაგრამ ამას მხოლოდ დროებითი ეფექტი კონდა. ცირედი გამყარების შემდეგ რუბლი ისევ გაუფასურდა. წავაწყდით რეალურ პრობლემებს და გამოწვევებს. ჩვენს ინტერესებში არა შეიძლება სწრაფად მოვაწეს როგორც სიტუაცია სავალუტო ბაზარზე. ციფრები, რომლებსაც ბოლო დღეებში გადამცვლელ პუნქტებში ხედავთ, უსაფუძვლოდ გასცდა კომფორტულ ზონას ეკონომიკისთვის და საზოგადოებისთვის. საზოგადოებაში უკმაყოფილება თანდათან იზრდება. დაგროვილ შეკითხვებზე პასუხების გაცემა ხვალ ვლადიმერ პუტინს პრესკონფერენციაზე მოუწევს. კრიზისი არამხოლოდ რიგით ადამიანებზე აისახება, არამედ მსხვილ ბიზნესს. საფონდო ბირჟებზე ეცემა რუსული კომპანიების აქციების ფასები. უცხოურმა კომპანიებმა რუსეთში ონლაინ გაყიდვები შეწყვიტეს. სხვადასხვა ქალაქებში კი ბრენდული მაღაზიები იხურება.